Eu salut pe cei care vor stumar să dăm în suplimentul comitetului, datul este comitetul de amestecare. Michael Sergiu la zgurit de băpir de băpir. Te-ai mai găsit salut pe tine, domnul Michael, cum ați luptat de semnăși monedele obișnuite? Mai găsit salut pe tine, tii de mădlubat cu un piric. Michael s-a cășulit o jachismier Global Point, companie de achiere a webarului, mătă Michael s-a cășulit ce am tălu pe simt gomare oba actualul tema dunda acțiuz, cu atunci parglebs care trebuie gata politicuri ganți ca de băbis ertertim tauri sababi. Rașe aici leba șețualo s-a cășulit s-a cășulit ai am tipis companie chartul obam da, rugur șe aici leba midiu de sesc zai kit kentrom, ceab de vuli s-a cășulit are ulobis gamunțoabi instrumente în gahte, rugur tamas vara udob smartuali gundi. Kim, tema martvat sakurat gheboa, randomime mizezis gamo, me vitqodi pirvel rikshi is rom, mteli am drois ganmavlobashi, ra aktivobasats vadeunobdi tval Saakashvilis momkhreebis mkhridan, is praktikulad ai am informatsiit praktikulad gaishifra tavidan bolomde. Qela skeptikosistvis, visats sheizleba dghemde kitkhvebi khonda, ro vtkvat kho ar ari es martva ragats humanitarul problemastan dakavshirebuli sakitkhi, realurat qela khvdeba, rom realurat humanitarul problema aris camogonili marto imitom rom politikur amotsanas miagtsion da am shemtkhovashi gamoiqenon rogorc shesadzlebloba rogorc instrumenti jamrtelobis mdgomareobas ai es dakhatuli surati rom titkos da mzime mdgomareoba rogorc sashvaleba rom amotsanas miagtsion da es amotsana mdgomareobs sashchelisgan tavis dakhsnashi ai es aris mteli is ambavi rats erti tslis ganmavlobashi chven sazogadoebis ასე ვთქვა, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ინტენსივობით ინტერესის საგანს წარმოადგენდა და პრინციპში რასთან დაკავშირებითაც მე მგონი კითხვები აღარ რჩება. რეალურად არსებული მდგომარეობა დღეს უკვე ფაქტია რომ არის ის რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა არის არა მიზანი ამ ადამიანებისთვის რომ მიაღწიონ ჯანმრთელობის მდგომარეობის დამაკმაყოფილებლობას, არამედ ეს არის არადამაკმაყოფილებლობა ამ მდგომარეობის საშუალება იმისთვის რომ სასჯელი არიდონ ბატონ სააკაშვილს. აი ეს არის მთელი ამბავი და მოწმულობა. ახლა რაც შეეხება რისი შეცვლა შეუძლია, მე არ მგონია რომ რაიმე შეცვლა შეეძლოს ამ შემთხვევაში ამ ამბავს და რეალურად გვაქვს მოწმულობა, როდესაც აქამდეც ბევრისთვის ცნობილი, ახლა უფრო მეტი ადამიანისთვის გასაგები ამბავი, უფრო მეტად გაშიფრულია და არ მგონია რომ რაიმე წარმატების დიდი პერსპექტივა ქონდეს აი ამ მცდელობას. Ანუ ამ კომპანიის ჩართულობას გულისხმობთ? Diah, rat cum unde, imi tom rom, acu ala peri natelia, mem goni, acu ala spus gasa gebia, acu ala spus natelia, rastam gok sakme. Kide vert khelum yur, berti celia, akhla gavatare timan bavshiro, ai dadian adamianebi, idzakhian, khmamagla, რომ სააკაშვილი არის მომაკვდავი, რომ სააკაშვილს არ აქვს ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობა, რომ აქვს პრობლემები ამ მიმართულებით, მაგრამ მიუხედავად ჩვენი მცდელობებისა, ჩვენი თხოვნებისა, დაჟინებული მოთხოვნებისა, გნებავთ ასე დავარქოთ, როდესაც ჩვენ ვითხოვთ, რომ გვითხარით რა არის რეკომენდირებული მკურნალობა ან სამედიცინო მანიპულაცია ზოგადად, რომელიც ჭირდება ამ კაცს და რომელსაც ის ვერ ღებულობს საქართველოში საპატიმრო დაწესებულების პირობებში. გვითხარით ეს და ვერავინ ამდრომდე ამას ვერ იძახის. ახლა დღეს გაჩნდა ის რაღაცა უცნაური განცხადებები, რომ ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზა ჭირდება, რომელიც საქართველოში ვერ ტარდებაო და არავინ ამ ტყუილს არ წამოაგოს, იმიტომ რომ ეს არის აბსურდი. Ამის თქმა, რომ მაგალითად ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზა შეუძლებელია ჩატარდეს საქართველოში. ეს შემდგარი სახელმწიფოა საქართველო. Arăvini cadrul samist, cum arăs agricultorii. Am categorii de experți de vertar de ba. Să acum zime, ce pasă pe bia im das cu nașii romelit movisminet dres centru empatie să armăm adgale biscan. Rad om arăris da majerebeli am das cu nișin arsi. Am is mizezia centru empatie smi mart damu ki debol ban doba doblo bis factori. Tu ai ce am tulili. Cola perietat. Dar așa am tăuvași șeit la bai cos. Nașii damart munebeli. Რომ მდგომარეობა მართლაც არის მძიმე. კი. შეიძლება იყოს მძიმე. აი ჯერ ერთი დამარწმუნებელი და ამაზე რა თქმა უნდა არასდროს არ ყოფილვართ და არც მომავალში ვიქნებით დამოკიდებული მხოლოდ ემპათიის შეფასებაზე ან რომელიმე სხვა ექსპერტის შეფასებაზე. ამას ბუნებრივია მთელი ჯანდაცვის სისტემა და მთელი პენიტენციური სისტემის ჯანდაცვის სისტემა ამას უყურებს, თვალსადევნებს და რა თქმა უნდა ეს არაერთხელ გვითქმამს, რომ არათუ ლუპის ქვეშ, არამედ მიკროსკოპის ქვეშ ხორციელდება დაკვირვება ამ პროცესებზე და ბუნებრივია, რომ ყოველ წუთიერად, ყოველ აი მაქსიმალურად ინტენსიურად ეს
monitoringis cu eșim opeba, jamrtelul bismul gomareu, ba da, shvat shori sa spekulaciur, kithobi, romelic, isme vodar, titkosta, ce naklebat, guagelueb, se sakit hida, se șemdek, e absurdiho, e srulia capiros, pirozumet, kolebs, paktebi, mi to vrom realurat, absolutul curat greba ekceva, realurat, janda sui servise, ze srul pasovan, sudomas, Mihail Saakashvili sa, janda sui sistemaș. Ez aravin ar tkvas rom ubralot romelime jandatsvis servisi man itkhova da mistvis khelmeutsdomeli aghmochinda an romelime ekimma miichnia rom mas sjirdeba romelime konkretuli samedicino profilaktikuri ghonizdieba da manes ver miigo aset ramis veravin ver itqvis gakhsut ra ambavi iqo magalitad samedicino profilis datsesebulebash gadaqvan ar gadaqvanastan dakavshirebi da gadaqda es sakitqi imtoro mizan shetsonilatats aisits ari tkmeboda ubralot sasurvelia ese izaxtne ro mrt gauketdes da am mizezit gaxsot tken rom atchoris gadaqvanat shedga da qvelaperi absoluturat ai nomer pirvel sakitkhat es humanitaruli sakitkhi rom soret sakhelmtsipostvis dghis tsesrikshi aris daqenebuli me mgoni ak echvi ar arsebobs akhla rat sheikheba empatiis gantskhadebs ekha empatiis gantskhadeba pirvelat kho ar vismet amastan dakavshirebit ro sakmao tsudi tsinapirobebi aks salkeuli politikurat motivirebuli gantskhadebebis sakhit romelis tsarmoachens am shemtkhovashi tu ramdenad mikerdzoebuli ar miukerdzoebeli sheizleba iqos es organizatsia tu ის ხალხი რომელიც ამ საქმეშია ჩართული მაგრამ ამის მიღმა ამას რომ თავი დავანებოთ ეს არ არის მთავარი საკითხი შინაარსზე შეგვიძლია ვისაუბროთ და იცით რა არის აი პირველივე სიგნალები რაც წამოვიდა და რაც ჟურნალისტებმა მათ შორის ამოკრიბეს ამ დასკვნიდან და რაზეც გაჩნდა კითხვები რომ მაგალითად არის მოსაზრება თურმე ar vizi როგორც ამბობენ რომ toxicologiuri ექსპერტიზის ჩატარება საქართველოში არის შეუძლებელი და ეს ესაჭიროება ამ პიროვნებას. Ახლა იმაზეც აღარ ვილაპარაკებ რომ აი თვითონ ამ მოწამვლასთან დაკავშირებულ ინსინუაციებთან დაკავშირებით და იმაზე აღარ გვინდა ამის გაღრმავება თვითონ სააკაშვილი რომ ამბობს უარს ამ ექსპერტიზის ჩატარებაზე და ასე შემდეგ, მაგრამ მთავარი რა არის იცით რომ როგორ შეიძლება დღეს ვინმე იკადროს ასეთი რამის დაწერა რომ საქართველოში toxicologiuri ექსპერტიზის ჩატარება არის შეუძლებელი. Აი ამიხსნას უბრალოდ ვინმე. წარმოუდგენელი ამბავია ეს რომ toxicologiuri ექსპერტიზა ვერ ტარდებოდეს საქართველოში. Და რომც ასე არ იყოს და მართლაც ვერ ტარდებოდეს, ჩამოყვანადია უბრალოდ ექსპერტი და რეალურად ეს გაკეთებადი. დასვან რა ტიპის ექსპერტიზა ვის სჭირდება და შესაბამისად ესეც გაკეთებადი იქნება. მოკლედ რეალურად რა არის ცი თუ არითმეტიკული სიმრავლით უნდა გადავწყვიტოთ, რომ ვის მეტი დასკვნა ექნება, მაშინ ალბათ ერთი დამატებითი დასკვნა ექნება იმ ხარეს, ვინც ცდილობს რომ ეს ავადმყოფობის მდგომარეობა გამოიყენოს პოლიტიკური მიზნებით. Ამ შემთხვევაში გულისხმობ სააკაშვილის მომხრეებს. Მაგრამ აქ ხო არითმეტიკაზე არ შეიძლება იყოს ლაპარაკი. Დამაჯერებლობა ელემენტარული ხო უნდა კონდეს და რანაირად შეიძლება ვიგულისხმოთ რომ დამაჯერებელია დასკვნა რომელშიც ნათქვამია ერთადერთი რამ არის ნათქვამი პრაქტიკულად იმაზე რომ საჭიროა რაღაცა კვლევა რომელიც საქართველოში ხელმიუწვდომელია და ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზაო სხვა რამე მაინც მოეფიქრებინათ და რაღაცა უცნაური მაინც დაეწერათ. თუმცა აქცენტი ასევე კეთდება იმაზე რომ საჭიროა საზღვარგარეთ მკურნალობა, იმიტომ რომ აქ ვერ ხერხდება მსგავსი დიაგნოზებს კონკრეტულად მე არ ვარ ადრესატი ამ კითხვის. Არა. ბატონ მიხელ. Არა, აი ნათია საქმეც ამაშია რა. Მაპატიეთ, აი ეს მნიშვნელოვანია, რომ ბოლომდე მივიყვანო და კითხვა. Შეფასებებს, როდესაც აკეთებს ექსპერტი, ეს არ არის მისი საქმე. საჭიროა უცხოეთში გადაყვანა თუ საქართველოში მკურნალობა, ეს მერე გადასაწყვეტია. ექსპერტმა უნდა გასცეს პასუხი საექსპერტო საკითხს. Და საექსპერტო საკითხი არის რა არის დიაგნოზი და არის თუ არა ამ დიაგნოზის მკურნალობა საქართველოში ხელმისაწვდომი. ასეთ კითხვაზე ერთადერთი საკითხია, ასე ვთქვათ, რომელიც შუქდებოდა დილიდან მედიის მხრიდან და ეს იყო ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზა. Სხვა მეტი, აი ვინმე მითხრას რა არის დიაგნოზი, ვიკითხოთ იქნებ რომელიმე სამედიცინო კლინიკას აქვს ასეთი სერვისი საქართველოში. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დაგმოჩნდება რა აქვს. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ამ საკითხის გარშემო არის ის სარჩელი, რომელიც ის მოთხოვნა, რომლითაც მიმართა სასამართლოს მიხელ სააკაშვილის ადვოკატმა. Აი მხარდამჭერების ნაწილს, მისი მხარდამჭერებისას აქვს იმედი, რომ როცა არ არსებობს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების შანსი და არც საკანონმდებლო საფუძველი პატიმრის საქართველოსთან სამკურნალოდ გაყვანისას, სხვათაშორის თქვა კიდეც ეს გიორგი ჩალაძემ, რომ დაეთანხმა იუსტიციის მინისტრს ამ ნაწილში. ისინი ამბობენ, რომ გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში უნდა იყოს სამართლებრივი და ეს უნდა მიიღოს სასამართლომ. Რამდენად შესაძლებელია, რთული ალბათ პროგნოზი, ხა ბუნებრივია ასეთ დროს იმისა თუ რა გადაწყვეტილება მიიღოს შესაძლოა სასამართლო, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლოა ამ საკითხის დაკმაყოფილება სასამართლო დონეზე?
სასამართლო ეს უნდა ვთქვათ, რომ კონსტიტუციის მიხედვით და ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის დამახასიათებელი პრინციპული მიდგომა, ყველა ცივილიზებულ სახელმწიფოში შემოფარგლულია სასამართლოს საქმიანობა მოქმედი სამართლით, კონსტიტუციით და მის შესაბამისად მიღებული კანონებით. Da, ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობა და კონსტიტუცია მათ შორის რასაკვირველია იმ ღირებულებათა თანმიმდევრობა სისტემას ზუსტად ისე აყალიბებს, რასაც მუდმივად ჩვენ ვამბობთ, რომ ნომერ პირველი არის, რა თქმა უნდა, ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობა, რასაკვირველია მნიშვნელოვანია ასევე სასჯელის გარდაუვალობა, აი ეს ორი მნიშვნელოვანი დებულებაა, რომელიც ერთდროულად უნდა იქნას რაღაცნაირად აღსრულებული. Რაც შეეხება საკითხს იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლომ არ ვიცი, აი თუ კანონის მიერი საფუძველი არ არსებობს, რაზე დაყრდნობით უნდა შეძლოს სასამართლომ მიიღოს გადაწყვეტილება ისეთი, რომელიც კანონიდან არ გამომდინარეობს. Აი პატიმრობის შეწყვეტის ან სასჯელის გადავადების პრეცედენტი რამდენად შეიძლება შეიქმნას? Ara, საქმეც ამაშია, რომ სასჯელის გადავადების და სასჯელის განთავისუფლების მიზეზი, როდესაც ჯანდაცვის საჭიროებები ხდება, ეს იმდენად კრიტიკული შემთხვევებია, ღმერთმა დაუფაროს ბატონ სააკაშვილს, რომ ასეთი ავადმყოფობით დაავადდეს. აი ეს შემიძლია დაადაჭრით გითხრათ. ასეთი დაავადება სააკაშვილს არ სჭირს და ღმერთმა დაუფაროს, რომ ასეთი რამ დაემართოს, ისეთი, რომელიც განაპირობებს სასჯელისგან განთავისუფლებას. აი თქვენ სამართალმცოდნე ხართ და იუსტიციის სამინისტროშიც გემუშავია წლების განმავლობაში, ყოფილა ქართულ საჯილახსრულების სისტემაში, მსგავსი პრეცედენტი? Საქმე იმაშია, რომ ასეთი დიაგნოზით არავის არც მიუმართავს ალბათ. Მაგრამ შეიძლება ყოფილა ისეთი დიაგნოზები, აი რომელიც, აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხა სასიკვდილო სარეცელზე გადადებული ადამიანი, როდესაც ითხოვს ამ განთავისუფლებას, შეიძლება ასეთ დაკმაყოფილდეს, მაგრამ იქ კონკრეტულად არის გაწერილი, რა კატეგორიის ავადმყოფობა შეიძლება იყოს შემთხვევა, რომელიც იწვევს, ასე ვთქვათ, საფუძველს წარმოშობს ამ შემთხვევაში სასჯელის განთავისუფლებისა და რა არ წარმოშობს. Და იქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხაზგასმით, რომ ნამდვილად არ ვარ იმ ადამიანთა წრეს მიკუთვნებული, რომელიც უსურვებს სააკაშვილს ისეთი დაავადებას, რომელიც შეიძლება წარმოადგენდეს მიზეს განთავისუფლებისთვის. ღმერთმა არ ქნას ასეთი დაემართოს. Ეს არის მძიმე ავადმყოფობები, რომელიც პრაქტიკულად განწირულს ხდის ადამიანს. უკვე განწირულია მდგომარეობა, უკურნებელი სენი შეიძლება იყოს და ასე შემდეგ. და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ერთადერთი პრაქტიკულად რაც გვაქვს პრობლემურად აღქმული, ეს არის შემგუებლობა არ აქვს საკანთან და ციხის ვითარებასთან და ასე შემდეგ. და ეს არ შეიძლება იყოს უბრალოდ გათანაბრებული იმ ვითარებასთან, როდესაც ფსიქოლოგიური ფაქტორების გამო შემგუებლობა აქვს საპატიმრო დაწესებულებასთან. მაშინ რა არის, მარტივად ვიტყვი ყველაფერს, რა ყველას, ვის ყველა პატიმარს, ვისაც ექნება შემგუებლობა ციხის საკანთან, ვინც იშიმშილებს, ყველა შეიძლება განთავისუფლდეს. ამიხსენით უბრალოდ ეს და კი ბატონო. Თქვენ არ მოგმართავთ, რიტორიკულად ცვალთ, რა თქმა უნდა, ამ კითხვას. Ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქრონიკის კითხვებს მიხელ სარჯველაძე, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, პასუხობდა. Განვაგრძობთ გამოშვებას.